მოგესალმებით ფსიქოლოგია თაროს სერხზე. დღეს გვექნება საინტერესო ინფორმაციული გაშლა, რომელსაც ქვია მესიჯი შენი მენტორებისგან. მესიჯი შენი სულიერი მენტორებისგან, შენი სულიერი დამხმარეებისგან, ხო? ასე რომ ვისაც აინტერესებს ეს მესიჯი, დღევანდელი გაშლა გეძღვნებათ თქვენ. გვექნება 3 პოზიცია. და დღეს ავირჩევთ უკვე კარტებით, ხო? უშუალოდ მხოლოდ კარტები იქნებათ დღეს, მინერალებს არ გამოვიყენებ. ესე იგი 3 პოზიცია გვექნება როგორც სულ. პირველი პოზიცია, მეორე პოზიცია და მესამე პოზიცია. ასე მოვწიოთ ეს. პირველი პოზიცია, მეორე პოზიცია და მესამე პოზიცია. სიგნიფიკაციები. პირველი პოზიციის სიგნიფიკაცია, მეორე პოზიციის სიგნიფიკაცია და მესამე პოზიციის სიგნიფიკაცია. ვისაც უფრო მეტი დრო სჭირდება, შეგიძლიათ ვიდეო დააპაუზოთ და ისე გააკეთოთ არჩევანი. კარგი, დავიწყოთ პირველი პოზიციით. ვნახოთ პირველი პოზიციის სიგნიფიკაცია. დევილი. ახდება პირველი პოზიცია. კარგი, გვაჩვენოთ უფრო ვრცლად პირველი პოზიციის სიგნიფიკაცია. პირველი პოზიცია და ადამიანები, ვინც აირჩიეს აქ პირველი პოზიცია, რა თქვა, თქვენ გაქვთ ძალიან ესეთი მომხიბვლელი ენერგია და თქვენ თვითონაც ხართ ძალიან მიმზიდველები, ადამიანები გეწებებიან, ასე რომ ვთქვათ, სადაც ჩანხართ და ჩდებით თქვენ, იქვე ადამიანებს სურთ თქვენთან საუბარი, თქვენს გვერდით ყოფნა, თქვენ ენერგოსივრცეში ყოფნა. ასევე დავუმატებთ იმას, რომ არ არის აუცილებელი მანდა მაინც გარე ვიზუალი იყოს, შეიძლება ეს იყოს ენერგია, ხო? რაც თქვენ გაქვთ ბუნებით, რითიც ხართ დაჯილდოვებული. არ არის აუცილებელი მანდა მაინც ისეთ რაღაც გარეგნობა ჰქონდეს, შეიძლება ადამიანს არ ჰქონდეს რამე განსაკუთრებული გარეგნობა, მაგრამ ისეთი ენერგია გააჩნდეს, რაც განაპირობებს იმ ყველაფერსაც უკვე აღვწერე, ხო? შესაძლოა ვიღაცა მართლა გარეგნულ პარამეტრებშიც ხვდებოდეს, აი აქ მაგალითად გარეგნულად იყოს მიმზიდველი, სექსუალური, ხო? ან ისე იცვამდეს, ან საუბრობდეს, ვისთვის რა, ხო? ვისთვის როგორი, მაგრამ ზოგადად პირველი პოზიცია აქ ვინც აირჩია, არის ძალიან ისეთი მიმზიდველი, თქვენი ენერგია არის ძალიან მიმზიდველი, მომაჯადოვებელი და მე ვიტყოდი, აი ადამიანები თქვენს გვერდით რომ როდესაც არიან, გრძნობენ თავს განსაკუთრებულად. აი გრძნობენ თავს, რომ ისინიც რაღაც განსაკუთრებული პერსონაჟები არიან ამ ცხოვრებაში. ხო? ვისთანაც რეზონირდა ეს ინფორმაცია უსმენთ, ესე იგი ეს არის თქვენი პოზიცია. კარგი, ვნახოთ ახლა მთავარი. ხო, ეს გაშლა არ იქნება დიდად გრძელი, მაინც ეს საჯაროა. და გადავიდეთ პირდაპირ მესიჯი პირველი პოზიციის სულიერი მენტორებისგან. რა მესიჯი აქვს პირველი პოზიციის სულიერ მენტორებს მისთვის? მე ვიტყოდი აქ არის მესიჯი იმასთან დაკავშირებით, რომ ნუ შეგეშინდება იმისი, რომ გამოხვიდე შენი კომფორტული ზონიდან. შესაძლოა პირველ პოზიციას ჰქონდეს ეს ეტაპი ახლა, რომ აი ეშინი ადგომის და ქმედებაზე გადასვლის, ან ჰქონდა უკვე გამოცდილებაში, რომ რაღაც სცადა, მაგრამ ისე ვერ გამოვიდა, ან უბრალოდ შიში აქვს ამისი, ხო? და ზუსტად ეს არის აქ, ასე რომ ვთქვათ, მესიჯი, რომ ყველაფერი შეგიძლია, მთავარია აირჩიე მიზანი. სად დაამიზნებ, ხო? სად დაამიზნებ, აირჩიე ეს, მიზანი უნდა ჰქონდეს და შემდეგ უბრალოდ ადექი და იმოქმედე. ნუ შეგეშინდება, არ იჯდე შენს აზრებში, სუბიექტურ აზრებში, სადაც არის შფოთვა, სადაც არის ღელვა, სადაც არის overthinking-ი, სადაც ფიქრობ, რომ კი, მაგრამ და რაღაცეები, ხო? არ გინდა, უბრალოდ აირჩიე მიზანი, აირჩიე გზა ამ მიზნისკენ და იმოქმედე. ეს არის ისეთი მთავარი მესიჯი აქ პირველი პოზიციის სულიერი მენტორებისგან, ასე ვიტყოდი. რომელიც ძალიან სავსებით კონკრეტული არის. რას ეტყოდნენ ახლა სულიერი მენტორები პირველ პოზიციას?
რომ პირველ პოზიციას რა თქმა უნდა არ აქვს მარტივი დრო, ან გაიარა უკვე რაღაც გარკვეული სირთულეები, ჩემი კატა არის, ან გაიარა უკვე რაღაც გარკვეული სირთულეები, ან პროცესში არის რომ გაიაროს პირველ პოზიციას აქვს სირთულეები, ამიტომ თქვენი სულიერი მხარდამჭერები, ასე ვიტყოდი, სულიერი მხარდამჭერები, კატაც კნავის გაშვება უნდა, გეტყოდნენ აქ იმას, რომ არ შეგეშინდეს. ბოდიშით კატის გამო დავაპაუზე რომ გამეშვა, ხო? ესე იგი შენი სულიერი მხარდამჭერები, ხო, ასე ვთქვათ. გეტყოდნენ აქ იმას, რომ საკმაოდ რთულ პერიოდს გადიხარ, ხო? ახლა ისეთ პერიოდში ხარ, როდესაც რაღაც გარდაქმნა ხდება შენი. აი პეპელა ხდები, ხო? მაგრამ პეპელამდე რომ მიხვიდე და თვითონ პეპელას სტადიაზე გადახვიდე, ასე რომ ვთქვათ, და გაშალფრთები და გაფრინდე, მანამდე ხო, უნდა გაიარო რაღაც ნაბიჯები, არის რაღაც ტრანსფორმაცია. და ზუსტად აი რაღაც ასეთ ეტაპში იმყოფება ახლა პირველი პოზიცია და ამაზე საუბრობენ აქ კარტებიც და პირველი პოზიციის სულიერი მხარდამჭერებიც, რომ არ არის ეს ეტაპი ახლა, რასაც გადიხარ მარტივი, თუმცა უფრო მეტად როგორ თქვა, სასიამოვნოდ ჩაივლის ეს ეტაპი, თუ ამ პროცესებს არ შეეწინააღმდეგები და ჩაიხედები საკუთარ თავში, შენს შეგნით, მოусმენს შენს ინტუიციას. მაგალითად, უფრო მეტად დაუკავშირდები საკუთარ თავს, საკუთარ ემოციებს, საკუთარ შეგრძნებებს, მოусმენს შენს შინაგან ხმას, მოусმენს შენს შინაგან ინტუიციას. შენელდები, აღარ იჩქარებ სადმე, არ იფიქრებ მატერიალურ რაღაცებზე, არამედ უფრო სიღრმისეულ სულიერ საკითხებზე გადაერთვები. შეხედავ ბუნებას, შეიგრძნობ შენ შინაგან სამყაროს. აი ამ მომენტებზე გადაიტანე ფოკუსი, რაც დაგეხმარება უფრო მეტად, რომ ეს ტრანსფორმაცია მაქსიმალურად დადებითად გამოიყენო საკუთარ თავისთვის და შენთვის, ხო? ამას გეტყოდნენ კიდევ აქ შენი მხარდამჭერები. კარგი. სინამდვილეში რა აფერხებს აქ პირველ პოზიციას? სინამდვილეში რა აფერხებს აქ პირველ პოზიციას? უშლის ხელს. ხო, ობიექტურად რა არის ეს, რაც უშლის მას ხელს და ახლა, როდესაც აი ამას გაცნობიერებს უფრო მეტად, ეს სირთულეც განიბლოკება. საინტერესო რომ დევლია მოვიდა აქ. კარგი, ახლა მე მინდა აქ ვიკითხო უფრო ვაი, გადმომივარდა. დეტალურად აქ რა უშლის ხელს? აქ იგულისხმება სხვადასხვა სახის შიშები და დამოკიდებულებები უშლის აქ პირველ პოზიციას ხელს, რომ აი თქვენ ცხოვრებაში სხვა ენერგიები შემოვიდეს და თქვენც რაღაც სხვა ეტაპზე გადახვიდეთ. თქვენი შიშები, ემოციები, პესიმიზმი, მელანქოლია, რაც იწვევს რაღაც მომენტებში პესიმიზმს, იმას, რომ აი არ გამოვა, ან ვერ შეძლებ, რაც იწვევს დამოკიდებულებებს სხვადასხვა რაღაცეებზე, სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით იქნება ეს ტოქსიკური ურთიერთობა თუ რამეზე დამოკიდებულება იქნება, ხო? ვისთვის რაც გაჩნია, ხო? ვისთვის რა? მაგრამ აი ეს ყველაფერი და თქვენი ეს შინაგანი ბარიერები რაც გაქვთ, ბუნებრივია ეს ყველაფერი უშლის აქ პირველ პოზიციას ხელს. გამბლოკვა ამ ყველაფრის. გამბლოკვა ამ ყველაფრის არ შეგეშინდეთ, აი პრინციპში რა მესიჯიც იყო თავში, რომ არ შეგეშინდეს, რომ ადგეთ და გახვიდე საერთოდ სხვა გადახვიდე საერთოდ სხვა ლეველზე, ასე ვიტყოდი. უფრო მეტად განვითარდე. ისეთი რაღაცები შეისწავლო, ან ისეთ ადგილებში წახვიდე, ისეთ რაღაცები ნახო, რაც
რისგანაც აქამდე თავს იკავებდი, იმიტომ რომ გეშინოდა, იმიტომ რომ აი ის შეხედულებები, ტრადიციები მომენტში ან რაღაცები იყო მიუღებელი შენთვის, რადგანაც გქონდა რაღაც სტერეოტიპული შეხედულებები, რაც შენ გაფერხებს და გიშლის ხელს რეალურად და ბორკილებივით არის შენთვის და შენი პიროვნებისთვის, რომ რაღაც წინ წახვიდე და განვითარდე და პირიქით ხელს გიწყობს შიშებში, ხო? ამიტომ აქ მე ვიტყოდი, ხსნა ზუსტად იმაში არის, რომ აი წახვიდე წინ, არ შეუშინდე, წახვიდე წინ, იმოძრაო წინ და წინ, ხო? აი ეს არის აქ მთავარი ასპექტი, რომ არ შეშინდე და განაგრძო შენი გზა. თან განაგრძო უფრო მეტად ოპტიმისტურად, ინტერესით სავსე და მიზანდაზახულად, რაც აი აქაც ვნახეთ, ხო? და რჩევა, ზოგადად. რჩევა სულიერი მენტორებისგან პირველ პოზიციასთან. რჩევა. Solar plexus chakra, it is safe for you to be powerful and take charge of your life in positive ways. Ну, პრინციპში, რაზეც ვსაუბრობდი, ზუსტად ეს არის აქ რჩევა ის, რომ სხვათა შორის აქ ზუსტად იმაზეა საუბარი, რომ ანუ შენთვის უსაფრთხოა, რომ შენი ძალა გამოიყენო, რომ შენი სიძლიერე რომ შენ სიძლიერეს, რა თქმა უნდა, შინაგან სიძლიერესია საუბარი, რომ შენ შინაგან სიძლიერეს მიმართო და გამოიყენო ეს შენ ცხოვრებაში და იმ მიმართულებით წაიყვანო შენი ცხოვრება, რაც იქნება შენთვის პოზიტიური. აი, ამაზე არის აქ ესეთი მნიშვნელოვანი საუბარი. თან ჩაკრა არის solar plexus chakra, მზის ქართულად მზის წნილის ჩაკრა თუ რაღაც ასე უძახიან. მესამე ჩაკრაზეა საუბარი, манипура. რომელიც აქ დაგეხმარებათ ქმედებაში. პირდაპირ მნიშვნელობით აქ საუბარი არის უფრო მეტი ქმედებაზე და აქტიურობაზე თქვენს ცხოვრებაში. ხო, ასეთი საინტერესო ინფორმაცია იყო აქ პირველ პოზიციისთვის. იმედია მოგეწონათ ეს პატარა ისეთი გაშლა ინფორმაციული, ვისაც მოგეწონათ აუცილებლად დალაიქეთ, დატოვეთ თქვენი კომენტარი, ვისაც ჯერ კიდევ არ გამოუწერეთ ჩემი არხით, გამოიწერეთ და მსურველებს გელოდებით ინდივიდუალურ ტარო სესიებზე და ასევე შევიმუშავე უფრო მეტად სიღრმისეული სესია, სადაც არის თავმოყრილი ბედის მატრიცის ანალიზი ტარო გაშლასთან ერთად, ტარო სესიასთან ერთად. ეს არის ჩემი საავტორო მეთოდიკა, რომელიც უფრო მეტად დაგეხმარებათ გაერკვეთ საკუთარ თავში, საკუთარ ამოცანებში, საკუთარ მისიებში, საკუთარ თავში სიღრმისეულად ჩაიხედოთ და უფრო მეტად გააცნობიეროთ ბევრი რამ, რაც ცხოვრებაში დაგეხმარებათ, რომ ცხოვრება უფრო გაცნობიერებული იყოს თქვენი და წახვიდეთ წინ. წარმატებისკენ და მოიზიდოთ ის ენერგიები, რაც რეალურად საჭიროა თქვენი სულისთვის ამ ინკარნაციაში, რომ გელოდებით მსურველებს და მე გადავალ ახლა მეორე პოზიციისკენ. მივესალმები მეორე პოზიციას და ყველას, ვინც აირჩია მეორე პოზიცია, ნახოთ დასაწყისში მეორე პოზიციის სიგნიფიკაცია, რაც მოგყვება თქვენს პერსონალიტზე, ხო, თქვენზე. მეორე პოზიციის სიგნიფიკაცია. საინტერესოა. ოკეი. უფრო ვრცლად თუ არის არკანი. წყლის სტიქია. კიდევ მეორე პოზიციის სიგნიფიკაცია მთლიანად მოგვეყვებით. მეორე პოზიცია, არ ვიცი მეორე პოზიცია ცხოვრების ამ ეტაპზე, აი ახლა რაც აქვს, შესაძლოა ახლა იყოს ასეთ ენერგიებში და მიტომაც არის ასეთი ინფორმაცია, ან უბრალოდ ესეთი ზოგადად გქონდეს მელანქოლიური ფონი. ეს ახლა იმყოფება მეორე პოზიცია ასეთ ენერგიებში და მიტო აჩვენებთ თუ ზოგადად. ნუ ზოგი ახლა არის ასეთ ენერგიებში, მაგრამ ზოგადადაც ახასიათებს მსგავსი რაღაცეები, ხო? აქ მეორე პოზიცია არის ძალიან სიღრმისეული ადამიანი. ანუ აქ არანაირად არ არის მომენტი, რომ მეორე პოზიციას უთხრა relax, easy going, აი რაღაც ზედაპირულად შეხედე, მოეშვი ბუდიშ ჟარგონისთვის, მაგრამ უნდა გამოვიყენო ესე თქვა დაიკიდე, არ მიაქციო ყურადღება. აი ამას მეორე პოზიცია ვერ იზამს, იმიტომ რომ მეორე პოზიცია
ძალიან ჩახლართულია მის გონებაში და მის ფიქრებში და მუდმივად ფიქრობს, მუდმივად ემოციებშია, მუდმივად განცდებშია, მუდმივად რაღაცაზე შფოთავს, ღელვავს, ნერვიულობს, overthinking-ი აქვს, ყველაფერი მიაქვს ახლოს გულთან, ძალიან ბევრჯერ ატკინეს მეორე პოზიციას, ძალიან ბევრჯერ აწყინინეს, ბევრჯერ არის თქვენი გული განატეხე, ასე რომ ვთქვათ, მხატვრულად რომ ვთქვათ და არ არის ეს ცხოვრება მარტივი მეორე პოზიციისთვის. თან მეორე პოზიცია საკმაოდ მელანქოლიური, სიღრმისეული, სენსიტიური, პოეტური, დრამატული მომენტებში პიროვნება და არსებაა, ხო? და საერთოდ მისი გონება, გულიც კი ცოტა მიჩქარდა, მისი გონება მუდმივად დაძაბულია აქ მეორე პოზიციის გონება მუდმივად დაძაბულია, მუდმივად ფიქრებში აქ მეორე პოზიციას ძალიან უჭირს, რომ გაწმინდოს მისი გონება ამ ფიქრებისგან და მოეშვას. ხო, აი ეს აქ რა თქმა უნდა უჭირს მეორე პოზიციას თუ გრძნობთ, რომ აი ეს ყველაფერი თქვენზეა, მაშინ ეს არის თქვენი პოზიცია და გააგრძელეთ მოსმენა. კარგი, ვნახოთ ახლა ჩვენ მესიჯი. მეორე პოზიციისთვის მისი სულიერი მხარდაჭერებისგან, ხო? სულიერი მენტორებისგან, ასე რომ ვთქვათ. მესიჯი. მეორე პოზიციის სულიერი მენტორებისგან მეორე პოზიციას. მესიჯი თქვენთვის. რა მესიჯია მეორე პოზიციისთვის? გავს ეს მესიჯი რაღაცით პირველ პოზიციის ინფორმაციას, შეგიძლიათ პირველ პოზიციის ინფორმაციაც იხილოთ, შესაძლოა იქაც რაღაც პასუხები იპოვოთ თქვენთვის. აქ ისეთი მომენტია, მესიჯი მთავარი პირველი, უფრო მეტად ჩაყვინე საკუთარ თავში. აი როგორ თქვა, აი შენ თვითონ აივსე შენი თავი, იმიტომ რომ აი ძალიან დიდი შესაძლებლობები აქვს მეორე პოზიციას, აქ რომ თვითონვე აივსოს მისი ემოციები კი არა და ენერგიით, თვითონ აივსოს ენერგიით, თვითონ მოირჩინოს ზუსტად აი ეს გატეხილი გული. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა განკურნების. ძალიან ძლიერი განკურნების შესაძლებლობა გაქვთ, რომ განკურნოთ თქვენი გული და შემდეგ უკვე სხვებისიც მომენტში, ხო? ამიტომ ზუსტად ეს არის აქ მესიჯი, რომ საკუთარ თავში ჩაიხედეთ და იზრუნეთ საკუთარ თავზე, აღადგინეთ საკუთარ თავთან ბალანსირება. მიაღწიეთ საკუთარ თავთან ზომიერებას და რა თქმა უნდა თუ გრძნობთ, რომ აი თქვენ თავთან ყველა ცხოვრებაში არის, ჩვენ ცხოვრებაში ასეთი მომენტი, რომ გრძნობთ, რომ რაღაც unconnected, არა ვართ დაკონექტებულები საკუთარ ინტუიციასთან და საკუთარ თავთან, ხო? თუ გრძნობთ ამას, ესე იგი განსაკუთრებით ახლა არის იმის მომენტი და იმის დრო, რომ ისევ დაკონექტდეთ საკუთარ ინტუიციასთან, საკუთარ შინაგან ხმასთან, ხო? ვინ რა გზით გააკეთებს ამას, ეს უკვე თქვენი არჩევანია, მაგრამ მთავარი მესიჯი არის, რომ აღედგინოთ კავშირი საკუთარ თავთან. არ წახვიდეთ რაღაც ისეთ გრძნობებში, ემოციებში, რასაც წარსულში მიყავხარ, რასაც საერთოდ სხვაგან გაყავხარ და ყურადღება გიცდება. ანუ სხვაგან მიდის ყურადღება, იქ არა, სადაც საჭიროა და რეალურად ყურადღება ჭირდება თქვენს შინაგან მეს, თქვენს საკუთარ თავს, თქვენგან ჭირდება სიყვარული, სითბო, ზრუნვა, ავსება შინაგანი, საკუთარ თავთან რაც დაგეხმარებათ, რომ დაასრულოთ რაღაც ძალიან მძიმე ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. რჩევა. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამოიტიროთ თუ ვიღაცას ეხება ეს, შესაძლოა ვიღაცასთან იყოს კონკრეტული პერსონაჟი, ხო, ვისაც ეხება ეს. შესაძლოა ვიღაცასთან ერთი პერსონაჟი არ იყოს, არამედ რამოდენიმე ადამიანი თქვენს ცხოვრებაში ან სიტუაცია. ხო, ანუ მთავარი არის აქ ის, რომ მიცეთ საკუთარ თავს შესაძლებლობამ, რომ ემოციურად შეიგრძნოთ ეს ემოციები, ხო? ზევდა, დანაკარგის განცდა, ტკივილი, მაგრამ გაუშვათ. იყოთ ამ ემოციებში, უბრალოდ შემდეგ, როდესაც იგრძნობთ, რომ აი, всё, მე უკვე დავიცალე ამ სიტუაციისგან, გაუშვათ ეს ემოციები. აქ ძალიან ბევრი ემოცია აქვს მეორე პოზიციას, ან გამოუტირებელი, ან რაშიც ჯერ კიდევ ზის და
უკვე ემოციები დაიცალა რეალურად ამ თემასთან დაკავშირებით და უფრო მეტად ფიქრობთ, ვიდრე გრძნობებია, ხო? ასე რომ ესეც აქ ძალიან კავშირში აი ამ სიტუაციასთან, რომ დასრულეთ რაღაც მძიმე სიტუაცია, დასვით იმ სიტუაციაში, რამაც გატკინათ თქვენ გული და მოგიტანათ ამდენი ემოციები, უფრო მეტად ისეთი, რამაც დაგამძიმათ და გასევდიანად, გული გატკინათ, ხო? გავშვით. ეს ყველაფერი უკვე მოხდა, დროა რომ გავშვით. ეს არის აქ ესეთი რჩევა, ხო? რა ბლოკავს აქ ამ სიტუაციებს რეალურად რაც ვნახეთ აი დასაწყისში, აი აქ, აი ეს კარტები დუბლირება, აი ამ აქ, აი ამ ორის 10-იანის და 3-იანის დუბლირება აი აქ. ზუსტად ეს გიშლით ხელს აქ არ არის გაშვებული ტკენა. თქვენს გულში ძალიან ბევრი მწარე გამოცდილება და ტკენა არის, დროა და აი მყარად გაქვთ, მყარად ხარ დამებლუკა ენა. მყარად ხართ ჩაკიდებული ამ გამოცდილებაზე და გავშვით, აი უბრალოდ მოუშვით კონტროლი და გავშვით აი ამხელა ტკენა. დრო არის უკვე. ეს გიშლით ხელს. აქ. ხო? კარგი რჩევა. რა დაეხმარება აქ მეორე პოზიციას და რჩევა თქვენი სულიერი მენტორებისგან. ეს კარტი გადმოხდა God box. Write any worries, concerns or desires on a piece of paper that you put into a special container called a God box. It's a way of letting go and allowing the divine to help you. ღმერთის ყუთი. ასე ქვია აქ კარტს ღმერთის ყუთი და საუბარი აქ იმაზე, რომ შექმენით ყუთი, ან იქნება ეს კონტეინერი ან ყუთი ეს თქვენი არჩევანია როგორც გინდათ და დაწერე შენი შფოთვები, რაზე ღელავ, შენი სურვილები, რა გინდა, ნებისმიერი რაღაც, ხო? ამ კატეგორიიდან. და აი ამ კონტეინერში ჩადე. აი ამ ღმერთის კონტეინერი რაც ქვია ჩადე, ეს დაგეხმარება რომ გაუშვა ეს ყველაფერი და პირიქით მოიზიდო შენთვის სასურველი ენერგიები და მიცე ზებუნებრივ ძალებს ღმერთს, ვისაც ჯერა ღმერთის კონკრეტულად შესაძლებლობა რომ დაგეხმაროს, ხო? შეგიძლიათ ეს გააკეთოთ აი ამ ფოკუსში, შეგიძლიათ მაგალითად თქვენი სურვილი ან ოცნებების კონტეინერი გააკეთოთ და ესენი ჩაწეროთ. ვისთვისაც რომელი უფრო მისაღები იქნება ეს პრაქტიკა, ბევრნაირად შეგიძლიათ გამოიყენოთ ბევრი სხვადასხვა კუთხით. ხო, შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი შფოთვების შიშების გასაშვებად, შეგიძლიათ გამოიყენოთ კონკრეტულად აი ამ და ამ რაღაცების მოსაზიდად, გააჩნია ვის როგორ და რა ურჩევნია, მაგრამ აი ეს დაგეხმარება აქ გაშვებაში, რადგან გაშვება აქ წამალივით იქნება მეორე პოზიციისთვის. აი ამ ტკივილის ტკენის დახურვა და გაშვება თქვენი გულიდან და მორჩენა საკუთარი გულის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. წარმატებებს ვუსურვებ მეორე პოზიციას, ეჭვი არ მიპარება, ეს ასეც იქნება თუ თქვენ ამისთვის იქნებით ღია და გამოხატავთ მზაობას და აუცილებლად თქვენ ცხოვრებაში დაიწყება აი გამოანათებს მზე, ძალიან თბილი, ლამაზი. და გაგითბობთ თქვენს გულს. ასე რომ წარმატებები მეორე პოზიციასაც აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ, ვისაც არ გამოუწერეთ, ჯერ კიდევ აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი და გელოდებით მსურველებს ჩემთან ინდივიდუალურ ტარო სესიაზე. პირველ პოზიციაზეც ვუთხარი და აქაც გავაჟღერებ, ასევე შევქმნით ჩემი ავტორული მეთოდიკა, სადაც ვაკეთებ ბედის მატრიცის და ტარო სესიის მეშვეობით სესიას, რაც უფრო მეტად ინფორმატიულია, სადაც იქნება სტრუქტურირებული ინფორმაციას და პრაქტიკული ინფორმაციაც, რაც დაგეხმარებათ საკუთარ თავში გარკვევაში, გამორკვევაში და ზოგადად თქვენ ცხოვრების უფრო მეტად უკეთესად გაცნობიერებაში, ხო? ასე რომ ვისაც ეს აინტერესებს, გელოდებით. მივესალმები მესამე პოზიციას. ნახოთ მესამე პოზიციის სიგნიფიკაცია დასაწყისისთვის. მონიანი პენტაკლი. უფრო მეტი ინფორმაცია. აქ
თვითონ მესამე პოზიცია მსგავს. მე ვიტყოდი, მე უფრო მეტად გონია, რომ აი აქ ამჟამინდელი ენერგიები რაც არის მესამე პოზიციის ცხოვრებაში, უფრო მეტად ესაჩვენეს აქაც კარტებმა. მესამე პოზიცია შესაძლოა აქ იყოს ისეთ სიტუაციაში, რომ აი რაღაცებს შორის რომ არის, ან ორი ადამიანის შორის, ან ორი სიტუაციის შორის, ან ასე გავაკეთო თუ ასე გავაკეთო და მიდის ბჭობა. ასე თუ ასე, ასე თუ ასე, ხო, რაღაც დაიწონასავით. ეს თუ ეს, ისე თუ ასე შესაძლოა ეს იყოს პროცესი თქვენში, ხო, თქვენს გონებაში. ან თქვენს გულსა და გონების შორის მაგალითად, ხო? რაც დაკავშირებულია კონკრეტულ ადამიანთანაც, ან სიტუაციასთან დაკავშირებით, ასევე აქ იმასაც დავამატებ, რომ საკმაოდ ბევრი რაღაც მოხდა აქ მესამე პოზიციის ცხოვრებაშიც, აქაც მეორე პოზიციის მსგავსად, აქაც არის საკმაოდ ბევრი სიმძიმე მესამე პოზიციის ცხოვრებაში, მესამე პოზიციას ბევრი სიმძიმე აქვს გავლილი, საკმაოდ მძიმე ეტაპები, სევდიანი ეტაპები, არის მომენტები, რასაც ჯერ კიდევ მაინც ინახავს გულში მესამე პოზიცია და ბოლომდე არ უშვებს, რაც უშლის ხელს წინსვლაში, რომ აი სხვა ეტაპებზე გადავიდეს, სხვა ენერგიებზე მის ცხოვრებაში, ხო? ასე რომ თუ გრძნობთ, რომ ეს ინფორმაცია მოდის თქვენთან ახლოს, ესე იგი თქვენი პოზიცია არის ეს. სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ რაღაცა დღეს სამივე პოზიცია ერთმანეთთან ძალიან დაკავშირებულია. იდეაში შეგიძლიათ სამივე პოზიციაც მოусმინოთ, იმიტომ რომ ძალიან გავს რაღაცეებით სამივე პოზიცია ერთმანეთს. კარგი, გადავიდეთ პირდაპირ, რადგანაც დიდად ისეთ გრძელი გაშლას არ გეგმავდი, მაგრამ მაინც უკვე 26 წუთზე გამეწელა. მესიჯი სულიერი მენტორებისგან მესამე პოზიციისთვის. მესამე პოზიციის სულიერი მხარდაჭერებისგან მესიჯი. მესამე პოზიციას აქ მესიჯი. რადგან აქ აბსოლუტური სტრატეგია. აქ არის მესიჯი, რომ კონკრეტულად დახაზე შენი გეგმები, აი ლამის მონახაზი გააკეთე შენი გეგმების და ძალიან სტრატეგიულად რაღაც იყავი სტრატეგიული, პასუხისგებლიანი, პუნქტუალური, კონკრეტული, მიზანდასახული და იმოქმედე. ხო, აი უფრო მეტად აი მოკრიბე შენი მთლიანი ძალა, დახაზე რაღაც კონკრეტული სტრატეგია და მიმართე აი რაღაცასთან რაღაც მიმართებაში, ხო, აი უფრო მეტად ასეთი მესიჯი აქვს. კიდევ რას გვეტყვიან სულიერი მხარდაჭერები აქ მესამე პოზიციის სულიერი მენტორები. დროა რომ გაუშვა ტკენა, ტკივილები უკან. ამის დრო მოვიდა და ნუ გეშინია, შენ რეალურად უკვე სინამდვილეში უკვე შესული ხარ იმ ეტაპზე, რომ რაღაცები მოკვეთო შენი ცხოვრებიდან, ან ვიღაცეები მოკვეთო, ან დასვა რაღაც საკითხებში, ან საკითხში წერტილი, უკვე ამ ეტაპში ხარ, ამიტომ ნუ გეშინია, იზრუნე საკუთარ გულზე, საკუთარ თავზე, რა თქმა უნდა, ჯანსაღი ადეკვატურობის ფარგლებში და იმოქმედე ისე, როგორც იქნება უკეთესი შენთვის, ხო, რა თქმა უნდა, ისე რომ საკუთარ თავი არ დააზიანო და არც სხვები. დრო არის რაღაც შენს ცხოვრებაში მიიყვანო რაღაც დასვა წერტილი, რაღაცეებისთვის და ვიღაცეებისთვის დასვა საბოლოო წერტილი. აი არის რაღაც ასეთი მომენტი. რას უკავშირდება აი ეს ბოლო კონკრეტული რჩევა, აი რას? აი ეს ბოლო რჩევა ზუსტადაც რომ აი მაგას უკავშირდება, რომ აი რაღაც ისეთი მომხდარი სიტუაციები, რაც მოხდა სავარაუდოდ მესამე პოზიციის წარსულში, ან ესაა მოხდა, გაჩნია ხო ვისთვის როგორ რადგანაც გაშლა საჯაროა და ამ ენერგიებში, ამ მომენტებში სინამდვილეში ჯერ კიდევ არის მესამე პოზიცია და არ გამოსულა რაღაც ისეთ მძიმე სიტუაციებიდან, რაც უკვე მოხდა, რეალურად მოხდა, მაგრამ მესამე პოზიცია მენტალურად და ენერგეტიკულად მაინც ამ ყველაფერში ზის ან იმყოფება. შესაძლოა ნუ რეალურად დასრულდა, მაგრამ ჩვენს გონებაში და გულში მაინც იქვართ. და აი ამას ეხება ეს, რომ დროა იზრუნოთ საკუთარ გულზე, საკუთარ თავზე და დაასრულოთ ეს, უბრალოდ დასვათ წერტილი და გავუშვათ. ძალიან მსგავსია მეორე პოზიციის ეს ინფორმაცია და პირველ პოზიციასაც გავს. ამიტომ კიდევ ერთხელ შეგიძლიათ საერთოდ სამივე პოზიციას უყუროთ, აგიმდრო იდეაში, ხო. ნუ, კარგი, გასაგებია და უბრალოდ მაშინ აქ საკმაოდ კონკრეტული ინფორმაცია, უბრალოდ ვიკითხავ რჩევას.
აქ მესამე პოზიციისთვის სულიერი მენტორებისგან რჩევა მესამე პოზიციას ახლა. Visualize success. See yourself doing well in this situation and have faith in a positive outcome. წარმოიდგინე წარმატება, ქვია ამ კარტს, დაინახე საკუთარი თავი ამ სიტუაციაში, მაგალითად შეგიძლია თუ უკვე გრძნობ რა სიტუაციაზეც არის საუბარი მშვენიერი, თუ არა, უბრალოდ წარმოიდგინე ის სიტუაცია, სადაც გინდა რომ იყო წარმატებული, ან რაც გაწუხებს და რაც გინდა რომ დაასრულო ისე როგორც შენ გინდა, ხო? წარმოიდგინე ეს კონკრეტული ეპიზოდი, კონკრეტული სიტუაცია, შეიგრძენი ის, ხო? ამასთან დაკავშირებით მედიტაცია მიდევს ჩემს არხზე, თუ როგორ მოიზიდო სასურველი და აიხთინო შენი ოცნება ან სურვილი. შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს მედიტაცია დაგეხმარებათ და რა თქმა უნდა, ირწმუნე, რომ პოზიტიური დასასრული მოხდება აი კონკრეტული სიტუაციის, რასაც აქ რაზეც ღელავ, ან რაც გინდა რომ მოხდეს, ხო, პოზიტიურად. იქონია რწმენა იმისი, რომ დასრულდება ისე კონკრეტული სიტუაცია, როგორც შენ გინდა, ან მოგიტანს იმას, რასაც შენ გინდა, ხო? და ამისთვის სასურველია ვიზუალურად წარმოიდგინოთ ეს რაღაც. ყოველ დღე, ხო, რაღაც ცოტა დრო მაინც ამას დავუთმოთ, ეს დაგეხმარებათ, რომ აი ამ მძიმე ენერგიებიდან საბოლოოდ გამოვიდეთ და გადავიდეთ ვაღ, ახალ, საინტერესო ენერგიებში და თავგადასავლებში. წარმატებას ვუსურვებ აქ მესამე პოზიციას, აუცილებლად დალაიქეთ ეს გაშლა თუ მოგეწონათ, ვისაც ჯერ კიდევ არ გამოიწერეთ ჩემი არხი, აუცილებლად გამოიწერეთ და გელოდებით ჩემთან ინდივიდუალურ ტარო სესიაზე და ასევე წინა პოზიციაზეც გავაჟღერე და აქაც გავაჟღერებ, იმიტომ რომ time-code-ით უსმენს ზოგი. ახალი მეთოდიკა შევიმუშავე ჩემი საავტორო, სადაც მაქვს ბედის მატრიცას და ტარო სესიის მიქსი. და ამ ორს ვიყენებ იმისათვის, რომ უკეთ გავერკვეთ საკუთარ თავში და საკუთარ ცხოვრებაში. ასე რომ ვისაც გაინტერესებთ, გელოდებით. ეს მეთოდი, ხო, ვისაც გაინტერესებთ. და ან უბრალოდ ტარო სესიაზე გაჩნია ვის რა უფრო აინტერესებს. წარმატებებს გისურვებთ და დროებით.